გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. ეს ვიდეო ასოლა დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. აღზარდ შეგნიოთ ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგეცხებათ 12% ზემოდან. როგორც ხედავთ, წინა ვიდეოში $2000 მოგებული გვაქვს ანგარიშზე, აგერ ეს დანა. და $1000 შევეცდებით, რომ ამ ვიდეოშიც რაც ხავქნათ. ასე რომ აბა ვნახოთ რას ვიზავთ. ვაიმე, ამ რა გააკეთა. ეს დააგდო ბიჭო აქ. რა კაი кейსია. აბა ვნახოთ რას იზავს ჩვენთან. ხა ჩვენც რო დავაგდოთ. ერთიც გავხსნათ. კაი, ბოლო, მორჩა, მეტი აღარ გავხსნი. ამის რამდენი პროცენტია? აა, დაჟე ამას 2% აქვს. ხო, ნუ ძალიან გამართლებაა რა თქმა უნდა. არ გავყიდე? არა, გავყიდე. გავყიდე? გავყიდე, კი. წამო და ჩვენებური ძველებური შავცხოთ ერთი რა. და ეგრევე ჰანამი. ამ ვიდეოშიც აუცილებლად ჩვენ გვინდა რომ პროფიტი გქონდეს. Minimal wear რაღაცას $21, ცუდია. აბა ჯუჯუცუ 2. X-ray. ნუ ეს დანა სულ აგდებს იმენ ამ დანას თითქმის. ეს კაგოდი მინდა რომ გავხსნო 5 ცალი, $300. დავაი. ძალიან კაი кейსია, просто უნდა დააგდოს რაღაცა რა. ერთი რამე ძვირიანი გაუვარდეს. დანაშ, მანა, მანაშ. რავი, AWP ინდია, თუ რა ხდება ეს? რა ის სულ AWP-ები დავყარე ამის დედა ვატირე. კარგი, აბა ოვერტაიმი გავხსნათ ერთი ცალი. იქნება თუ არა ოვერტაიმი ვნახოთ. აუ, $300 დამჭა ხალხო. რაღაც ძალიან გავიქნიე. ვაიმე, აქეთ იქით რეები დევს. აა, ეს $225 ყიდო, მშვენიერი. არ მახსოვდა ვულკანი თუ ესე ძვირი ყიდა. აბა ერთი ეს ვნახოთ. აქ ის დანები დევს, არა დევს ის რაღაც კაი, ბლეკ რაღაცა რო არის. დაგეგდო ეს რა რა ღირს $600. $41 დავგვიდო. აბა Galactic Face 2 ცალი. აი ეს დააგდე და ჯიჯია. აი ეს. ეს შენი დედა ვატი. არ დაგვიდო ხალხო. აა, მე ხა ნახეთ რა ვიზავ. მე ჩემ დანის кейს გავხსნი რა. ჩემი რა, როდიდან რა ჩემი არ ვიცი, მაგრამ ეს მოგვდის და $21 კიდე გვჩება რომ რამე кейსი ჩავხსნა. და მე რას ვიზავ იცით ვაფშე? იქით გადადი, არა? აი ეს ნაგავინა რამე $57 მაგა. კაი, თვალში რაც მოხდება პირველი $20 $21 ხსნი. აი ეს მომდის ყველაზე მეტად რა. აქ რო დავაგდო ეხლა ყველაზე ძვირიანი რაც დევს. დააგდე რა. კაი, ეხლა ნახეთ რა ვშვებით ხალხო. გადავდივართ აქ და ყველაფერს ვყიდით აი ამ დანის გარდა. გამოდის $628. შემდეგ შევდივართ აპგრეიდში, აუცილებლად. სად არის აპგრეიდი? რა აპგრეიდი კაცო, ბეთლში. ბეთლში ვაკეთებთ ჩვენი ძველი ბეთლებიდან. ეს რა არის დო? ეს ჩემი ძველი ბეთლია? ვაიმე 30 რაუნდიანი ბეთლი მქონდა. კაი, $600 ფარგლებში რა გვაქვს გაკეთებული? აბა ვნახოთ, 600 რამდენი გვაქვს? 31. $631 ფარგლებში. 10 ცალი. ვითომ იზავს რამე, ეს რამდენი მოვიგე? 1100 დოლარი მოვიგე აქ 500 დოლარში. არაა ცუდი. მოდი ვქნათ. რა ერორია მოვიგო? და რა დავინო. კაია ეს ძირს. ნუ ვიგებთ წესით რა. ნუ ეხა ის რო დაიგდო ვეღარ მოვიგებთ ის დანა იქ. აა ბოლოში დაუგდე მიდი რაღაც X-ray, აა მე რამ X-ray დაუგდო. რამდენი წამოვიღეთ აბა? $900 დოლარი. მშვენიერია. დაჟე $100 დოლარი კიდე გვაქვს. $121 დოლარი. $121 დოლარში ეხა რა ვქნათ ჩვენ იცი? რამე გავხსნათ. $121 დოლარი, რა გავხსნა $121 დოლარის. დანა, უეჭველი. მეცადე დაბლა ადანები, აი აქ სადღაც და $121 დოლარში რა მოგდის? ო, ბაიონეტი მოგდის, მაგრამ ერთი რაღაცა უნდა გავყიდოთ, იაფიანი. აი ეს მაგალითად გავასელოთ და ბაიონეტი გავხსნათ ერთსალ. და მერე წავიდეთ უკვე აპგრეიდში. შეგვიძლია ამ ვიდეოში ძალიან ჩვეულებრივად დაპროფიტება რა, როგორც წინა ვიდეოში. აი, კი რა მის დავაგდეთ. $100 დოლარი არის ეს. მშვენიერია. ანუ ეხლა ჩვენ რეალურად ისეთ რა გავაკეთეთ, რაც გვქონდა დეპოზიტი, იგივე გვაქვს ეხლა. რამდენი დოლარია ეს? რაღაც ძალიან ბევრზე ავედი, $400 დოლარი არ მინდა. აი ესე იყოს, მოდი 2x და აი რა ვქენი ეს თო? ეს არ მჭირდება აქ. პროსტა 2x რო ვუთებ, ახო თვითონ გისვავს სკინს დამავიწყდა და მოდი აი ესე გავხსნათ პირველი. აი ეს ვერ დავაგდეთ სამწუხაროდ. გავაგდეთ ბიჭო, მეთქი წავიდოდა, ეხა ავიდოდა აქამდე. მშვენიერი პირველივე აპგრეიდი იდეალური გამოგვივიდა. რადგან ჩვენ პირველივე აპგრეიდი ესეთი იდეალური გამოგვივიდა, მოდი მეორე გავუშვათ 2x-ში მარცხნივ, არა მარცხნივ დავაგდეთ. მაგრამ მარცხნივ დავაგდებს ეხლა. ესეც დავაგდეთ. ძალიან მომწონს ეს ყველაფერი. კაი, რადგან ესეც დავაგდეთ ხალხო? რადგან ესეც დავაგდეთ, ეს და ეს და მოდი ესეც გავუშვათ 2x-ში. ოღონდ აი ესე მარჯვნივ. მაიმე მარჯვნივ დამეტოვა ვაგდებდი? დავატირე. კაი, ეს მოგებული $2000 დოლარში რამდენი გამოდის აბა ხალხო? $2000 დოლარი და აი ეს ხელთათმანები იმ დანას და 38% მშვენიერია. 400 38%. კაი, ესე. არა. რა ცოტათი გადავიდა, შეხედე ჩამომეწია აქედან დამედო. არა, ამას არ შევეხები, არა, კიდე უნდა შევაგროვოთ. ნელა უნდა ავაგროვოთ. არა უშავს, კაი იყო, მაინც კარგად გავერთე. ეს ვიდეო დაუცველად დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი აღწერაში იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგეცევა 12% ზემოდან და დღეს დაგემშვიდობებით, აბა თქვენ იცით მომავალ ვიდეომდე. პაკა.